კვლევას ვსწავლობ, კვლევას და ისეთი რაღაცა ვნახე, რომ 2019 წელს 58% მოსახლეობისა თვლიდა, რომ კაცები უკეთ მართავენ ქვეყანას. 2024 წელს ეს მაჩვენებელი შეიცვალა და გახდა 58%. მაგრამ ამასთანავე მოსახლეობის 62% ეხლა მიიჩნევს, რომ პოლიტიკაში ქალების ჩართულობა ქვეყნისთვის უფრო სასიკეთო იქნება. ვერ გავიგე ვერაფერი. თქვენ გაიგეთ? მოსახლეობის აღქმით, ქალების პოლიტიკაში ჩართულობა უფრო მეტ სარგებელს მოუტანს ქვეყანას, მაგრამ ეს რთულად მისაღწევია, იმიტომ რომ ძირითად წინაღობად მათ მიაჩნიათ ის, რომ ქალს უფრო მეტი ვალდებულებები აქვს ოჯახში. ოჯახური ვალდებულებები. რაღაცას ვსწავლობ. არა, ჩემთვის არ ვსწავლობ, მეგობრებო. არ გეგონოთ, რომ პოლიტიკაში ვაპირებ მოსვლას, თუმცა ძალიან ბევრი მუხლოჩოქით მეხვეწება. მუხლოჩოქ.